Anladım. O geç hamle bir sıfırız. Zaten Mikhail ile konuşamadık. Ama daha önce de uşağı olup sağlıkları üniversitetimiz kanıtlarımız strateji bu gelmezden takoşuyor bir. Sadam konkretulu strateji bu tarzı kanıtlar bu sakitleri kadar uzadım. Adam da bir de bir kutu. Çünkü mizan yararız. Ham grandiz parlayışı. Şey uşağı domenimi konkretulu umarlayışa sağlıklıyız. Strateji bu kanıtlarımız gibi. Kapı uçuyor diye şey var. Arisa konserinin tarihte olsa diye ilk gamosunu bir de gamosunu bir de bir şey yapıp ustadı bir şey. Bakalım şu an bir program yeni iş konkret olup yan porsiyeli var. Arisa şu an var konserinin diye. Sayın bu çasa bir duyup yapma. Böyle olmalı ise asla olup istiyoruz. Biz zelva diyen biznes ise haus. Da biz orientili bu diye zelva diyen iş edebiliriz. Bir de bazı. Stadi kuli dahil mi var? Stadi kuli gate mi var? Sadece management dizerler ki ძირითადი მიმართულება მოგესალება გარდა დაგეგმისა მენეჯმენტს უამრავი სხვა ფუნქციები გააჩნია დაკავშირებულია სტრუქტურებთან გადაკავშირებულია გადაწყვეტილებებთან და ასე შემდეგ მაგრამ საწესი არის სტრატეგიული გეგმა გეგმა ზოგადად და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული გეგმა ეს არის ორიენტირი მიმართულება რომლის მიხედვით რომლითაც უნივერსიტეტი ვითარდება მიზან მიმართულად, გადაწყვეტილებებს აქვს თანმიმდევრული ხასიათი და შესაბამისად საბოლოო შედეგი არის მაქსიმალურად ეფექტიანი. საერთოდ ზოგადად ბიზნესში მიღებულია სტრატეგიული გეგმების და ზოგადად მენეჯმენტის ეფექტიანობა 70%-ით განსაზღვრავს ნებისმიერი ორგანიზაციის წარმატებულ საქმიანობას. ეს ზოგადად ბიზნესის სფეროში მოქმედ ორგანიზაციებზე საუბარი და ჩვენი აზრით უფრო მეტი პროცენტი ალბათ მოდის სწორ მართვაზე, უმაღლესი სასწავლებლის ის შედეგი დამოკიდებულია სწორ მართვაზე, თუ რასაცაც უმაღლესი სასწავლებელი არანაკლებ ვიტყვი ეს ბიზნესისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენთან ცოტა სხვანაირად არის გაგებული, ვთქვათ, რამდენად ვიზა შეცვლილია ბიზნესის გამოცდილების გამოყენება უმაღლეს სასწავლებლების მართვაში ზოგადად. რამდენად ვიზა შეცვლილია, რომ გადაწყვეტილებები, რომლებსაც უმაღლეს სასწავლებლები მიიღებენ, ეფუძნებოდეს ბაზას ორიენტაციას, ბაზის მოთხოვნებს და სასწავლებლების მოთხოვნებს. ახლა ეს სხვა საკითხი არის, რამდენად ვილაპარაკებ ჩვენ თუ არსებობს ყველა საქართველოში სოფლის ეკონომიკაზე და მის კლასტერებზე დაფუძნებული საზოგადოება, მაგრამ ამისი მოთხოვნა თვითონ არსებობს, თვითონ მთავრობის მიერ. მაგრამ აი ეს სოფლის საზოგადოება ხოლმე ჩვენ შეიძლება მოდერნიზაციის კონტექსში გაიგო. ესე იგი, მოდერნიზაცია ხა ქვეყნის ავარაუდოს ნაცნობი არის, რომ ეს გულისხმობს თეორიული კონცეფცია და ვარაუდოს ინდუსტრიალიზაციის კონცეფცია. სახელმწიფო გულისხმობს ტექნოლოგიური და აქსოლოგიური ტრანსფორმაციის თეორიულ მოდელებს ინდუსტრიული საზოგადოების ჩამოყალიბების კონტექსში. რას ნიშნავს ახლა ეს უკავშიროთ? ესე იგი, თანამედროვეობა, ანუ გათანამედროვეობა მოდერნიზაციის საზოგადოებისა უბრალოდ ისება ინდუსტრიული საზოგადოების პრინციპიდან, რომელიც ღირებულებით სვლას იწვევს საზოგადოებაში. და ეს უფრო არის მიმართული აი შემდეგი მომენტებისაგან, ეს არის სოციალურ-კულტურული ცვლილება ადამიანთა არსებებისა და ტრანსფორმაცია, რომელიც ფიქრობს ამ ადამიანის მენტალიტეტის ტრანსფორმაციას, ასე ვთქვათ, კარგად ცნობილი მაქსობერისეული მოდელი გახსოვთ ალბათ, რომელსაც ვაპარავთ, ეს კაპიტალიზმის ჩამოყალიბება ხდება და ეს ძირითადად განსახული ეს არის გამოხატული არის თავისუფალი ინდივიდის იდეაში არის გამოხატული რა. ესე იგი, ეს იყო პირველი მოდერნიზაციის პირველი კონცეფცია. პირველ რიგში, როდესაც არის საუბარი იმაზე, თუ შეიძლება თუ არა ვინმე ჩაერიოს, ვინმე გავლენა მოახდინოს უნივერსიტეტზე იმაზე, თუ ის რა გეგმები აქვს უნივერსიტეტს, ალბათ ძალიან ბევრი ბევრს გაუჩნდება ეს არგუმენტი და სპეციალურ ლიტერატურაში ამაზე ძალიან ბევრი საუბარი არის, რომ უნივერსიტეტი არის ავტონომია. ეს პრინციპი არ არის რაღაც ახალი, არ არის საერთოდ მე-20 და არც 21 საუკუნის მონოპოლარი. ამაზე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საუბრობდნენ. ბუნებრივია, ყველა უნივერსიტეტი, ყველა ადამიანი, რომელიც საუნივერსიტეტო სისტემაში მოღვაწეობს, დაინტერესებულია იმით, რომ ჩარევა, გარეთან ჩარევა იმაში, თუ რას გააკეთებს და როგორ გააკეთებს უნივერსიტეტი, იყოს მინიმალური. აქ არ არის საუბარი მხოლოდ, თუმცა ძირითადად ახსენდება თომა ეს შემთხვევაში სახელმწიფოს ჩარევა. აქ არის საუბარი იმაზეც, რომ
უნივერსიტეტის ცხოვრებაში სტრატეგიულ დაგეგმვაში აღმოჩნდნენ ბიზნეს ორგანიზაციები. ძალიან გამიკვირდა მაგალითად, როდესაც ამერიკული უნივერსიტეტების გამოცდილებას ვეცნობოდი, იქ იყო ზუსტად საუბარი, რომ არ არის სასურველი, რომ უნივერსიტეტის ცხოვრებაში ჩააგდნენ საზოგადოებრივი ჯგუფებიც, მაგალითად რელიგიური ორგანიზაციებიც კი. ამას მე სპეციალურად მიაქცია ყურადღება და გამიკვირდა ამერიკის არ მეგონა თუ ამერიკაში ეს ამდენად მოწავედ იქა ესე კითხი. რა თქმა უნდა, ვერცვლავთ იმ ფაქტს, რომ ავტონომიურობის ხარისხი სხვადასხვა სახელმწიფოში და სხვადასხვა ტიპის უმაღლეს სასწავლებელში არის სხვადასხვანაირი. ელემენტარულად ყველაზე ცხადი მაგალითი ამის არის ის, რომ კერძო უმაღლესი სასწავლებლის და სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლის ავტონომიურობის ხარისხი არის განსხვავებული. სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლის შემთხვევაში ის არის ხოლმე გაცილებით უფრო მაღალი. გარდა ამისა, არსებობს ბევრი ტიპის უმაღლესი სასწავლებელი. მე მოვიყვანე ასეთ მაგალითს ამერიკაში, უბრალოდ შავს ვერ დავდებ, მაგრამ ევროპულ გამოცდილებასაც საკმაოდ კარგად ვიცნობ და მაგალითად გერმანიაში არის პროფესიული სასწავლებლები, როგორცაც ჩვენთანაც ქმნიან, ხა ფაქტობრივად, სადაც ასწავლიან ადამიანებს მხოლოდ გარკვეულ სპეციალობას. იმ სპეციალობას ერთად, რომელზეც სახელმწიფოს მხრიდან არის მოთხოვნა. ბუნებრივია, რომ სახელმწიფო ასეთ სასწავლებელს უფრო კაცრად აკონტროლებს. გამოდიო უნივერსიტეტის სტრატეგიული განვითარების მარკეტინგულ ასპექტებს. ჩემი ასე ვიყავთ აი ამ საკითხის გადაღება და ის რეკომენდ შემდეგი თეზისი, თქვენ კარგად გვიხსენებთ, რომ გლობალური მარკეტინგის სივრცეში, ამ ცვალებად სივრცეში, გარემოში, იმ საკითხთან მიმოხილოთ კონკურენტულ უპირატესობას, აუცილებელია შეგვიძლია მაქსიმალური ასეულობა იმისა შეერთების შესაძლებელი იქნება მიმოხილვის საშუალებისა და მოთხოვნილების დაკმაყოფილება. ეს კი შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ბაზარზე ორიენტირებული მარკეტინგული სტრატეგიისა და სტრატეგიული უნივერსიტეტის სტრატეგიული დაგეგმვის ფორმირებით. ჩვენ კარგად მოგვიხსენებათ, რომ უნივერსიტეტის სტრატეგიული მარკეტინგული სტრატეგია წარმოადგენს უნივერსიტეტის სტრატეგიული დაგეგმვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან შემადგენელს და მათი გაზოგადებულად და გაზოგადებულად გაჩვლა არ შეიძლება და არ გამოიწვია მე ამ ორ სტრატეგიას ერთმანეთთან კავშირში გამოვიყენო. მოკლედ რომ დავიცხოთ ეს არის მარკეტინგის სტრატეგიებზე და უნივერსიტეტის სტრატეგიული განვითარების ასპექტებზე საუბარს. პირველ რიგში მე დაინტერესებს და უნდა მოსაუბროთ რა არის თავად რა პროდუქტი გადის ბაზარზე უნივერსიტეტში. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა მოვახდინოთ მომსახურების კლასიფიკაცია შემდეგი პარამეტრების მიხედვით, როგორიც არის მომსახურების კუსტომიზაცია, მომხმარებლის მომსახურების მოცულობის ერთ-ერთი პარამეტრი არის მომსახურების მოცულობა, რომელსაც სავაზობენ უნივერსიტეტები. მეორე პარამეტრი, მესამე პარამეტრი არის ასეულობის შექმნის პროცესში მონაწილეები, როგორიც არის მაგალითად თანამშრომლები, ასევე დანადგარები და მოწყობილებები. სწორედ აი ამ პარამეტრების საფუძველზე ჩვენ უნდა მოახდინოთ მომსახურების კლასიფიკაცია. ჩვენ შეგვიძლია გამოყოთ შემდეგი ჯგუფები მომსახურების, რომელსაც თქვენ დაინახავთ სლაიდზე. ეს არის მასობრივი მომსახურება, პროფესიული მომსახურება და მომსახურების მაღაზია და მოახდეთ სწორედ საგანმანათლებლო მომსახურების შედარებას. ამ შემთხვევაში ჩვენ პროფესიულ მომსახურებაში რა გულისხმობთ? როდესაც მომხმარებელი უფრო მოკლედებს ადამიანებთან. კუსტომიზაციის ხარისხი ამ შემთხვევაში არის ძალზედ მაღალი. ფასეულობის შექმნის პროცესში მონაწილეობენ ადამიანები, ანუ ფრონტ ოფისი. რაც შეეხება მასობრივ მომსახურებას, მასობრივი მომსახურების შემთხვევაში მომხმარებლები უფრო მოკლედებენ დანადგარებთან და მოწყობილობებთან. ამ შემთხვევაში კონტრაქტის ხანძლეობა არის ძალზედ მცირე. კუსტომიზაციის ხარისხი ასევე დაბალია. ხოლო ფასეულობის შექმნის პროცესში მონაწილეობენ და თანამდებარი ანუ ბეკოფისი, რომელსაც ჩვენ გვაკუთვნით ბეკოფისი. მე ვიდეო გადაგავა მაგრამ იაპონიას იაპონიას რომელიც ეკონომიკურად მსოფლიოს ესე ერთ-ერთი გარკვეული ქვეყანა საკუთრებს პარიზის ესე გიყოთ დონიჟის ამის მას არ შესაძლებელია ამ სისტემა. მაგრამ ეს სისტემა რაც უნდა იყოს ესე დიფერენციალური პროგრამა როგორც ოფიციალური შეფერილობის ესე დიფერენციალური სათავეს და ხალხთან ამერიკული სამფლოსების გავლენით გავლენა ეგზობოდა და ეგზობოდა. აქულად იაპონიის ამერიკის სისტემის მარკეტინგის სამართლებრივ ნორმებს აღჭერდება და ეს ისევი კონსტიტუცია და გამარჯვების ერთ-ერთი კანონი, რომელიც ორ გასული საბუნის ორმოციან და აქემის
ხოლო სამის მიღებული, ხოლო 90-იან წლებში ასევე გასული საუკუნეების მიღებული ნაკეთობა გამონი, სამეურვეს და ცხოვრების მომდენო უზრუნველყოფის შესახებ და შესაბამისად, იაპონიაში სახელმწიფო კონტროლის მოწოდება გამარჯვების ველოზე და სამხედროების აღწერილი განსაზღვრა შესაბამისი სამინისტრო, რომელიც 2008 წელს შეიქმნა ინფორმე გამარჯვება სამხედროების წეს ფუნქციონირებს. მაგრამ ამავდროულად მნიშვნელოვანი ახალი გაესვას იმას, რომ გამგებლობის ძალებზე მუნიციპალიტეტის ფედერაციებს აქვს შესაბამისი ფუნქციები, ესე იგი მარტივი ფუნქციები და ადმინისტრაციული ფუნქციები გამარჯვების უფლება შესაბამის ესე იგი პროვინციის ფარგლებში. Значит, когда მე მინდა ყველაზე მოგვიანცეთ გარემოებას რომ ისინი ყველა არის რეკომენდაციული ხასიათის გადაწყვეტილების მომენტები და არცეთი არ არის ისინი რეკომენდაციების გადაწყვეტილების მომენტები სინერგია როგორც როგორც ფერულობენ პრობლემის საკითხებზე ისინი რეკომენდაციული ხასიათის გადაწყვეტილებს შესაბამისად ესე იგი რეკომენდაციული ხასიათის გადაწყვეტილება შესაძლებელია ხელისმომკვეთის ანალიზის გამოყენებით და დაუნერე ეს კეთილი მნიშვნელოვანი მომენტია პრინციპში სასამართლოს გამომგებლობის კურსზე. დღეს ამ აუდიტორიაში უკვე ითქვა, რომ ნებისმიერი საზღვაო და ფინანსური სასწავლებლის ეროვნული საქმიანობა განაგებულია მართვაზე. და უფრო უმალ გამოფართოვებით, რომ ფინანსების მართვა ამაში არის ერთ-ერთი გადამწყვეტი, ფინანსების მართვას ერთ-ერთი გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. რა გლობალური ტენდენციები ანუ რა შეიძლება უმაღლესი განათლების და ფინანსების სისტემაში დღეისათვის. მოგეხსენებათ ყველა ეკონომიკური აგენტი და მათ შორის სახელმწიფო ცდილობს რაღაცა თვითი მოიხსნას და ბიუჯეტის დეფიციტის შესავსებად ამცირებს და ფინანსებას. ეს არის გლობალური ტენდენცია. ეს არ არის მარტო ეს რომელიმე ქვეყნის მაგალითი, ეს ყველა სახელმწიფოში მიმდინარეობს ეს პროცესი. Ну, შემცირდა დაფინანსება, რა უნდა გააკეთოს ამ საწარმო, რომელიც იგი თავის პროდუქტო. ამ შემთხვევაში, როგორც ისევი ტენდენცია მეტყოლებს, გადავიდნენ დაფინანსების დიფერენციალურ სისტემაზე. და ზოგიერთ ქვეყანაში ძალიან დრამატულად განვითარდა, იმიტომ რომ თითქმის ორჯერ მოლო 10 წელს განმავლობაში ორჯერ შეჭდა დაფინანსება ამ სახსრები, რომელიც ბიუჯეტიდან გაიცემოდა უმაღლესი სასწავლებლებისთვის. აი ამ პირობებში როგორ შეძლეს, თუ პირობებში როგორ შეძლეს უმაღლესი სასწავლებლებმა თავის ჩენა, როგორ ახერხებენ ის დღეისათვისაც, რომ არსებობენ და აფინანსებენ პროცესებს, იმ პროდუქტებს, რასაც თვითონ უშვებენ. ანუ აქ მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ სუბსიდიების შემცირების ფონზე უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა მარა. უნივერსიტეტის თანადარიგიანმა ხელმძღვანელებმა გამონახეს სხვადასხვა დაფინანსების წყაროები. აი ამ პროცესზე ორი მხრივ შეიძლება მივიდეთ. ერთი, რომ აი აღმოჩნდა, რომ რეალურად შესაძლებელია სახელმწიფოს გარეშე საწარმოებმა თვითონ დააფინანსოს თავისი ხარჯები და მეორე, რომ აი ამ დაფინანსების შესაძლებლობები შესაძლებელია. ანუ არსებობს აი ორი მხარე მიმართულებით. ახშეთ იმ მარტის ზოგად მეთოდებს შეიძლება ერთხელ ვთქვა, ისე როგორც ნებისმიერ შემთხვევაში მარტის პროცესში გამოყენებული მეთოდები არსებობს და ეს მეთოდები სამეთოდო წარმოგებული, ეს მეთოდები იგივე არის, შეიძლება ითქვას უმაღლესი და კერძო საგანმანათლებლო დასაწყებლის მარტის პროცესში გამოყენებადია. მაგრამ გარდა ამისა, იმ სპეციფიკის გათვალისწინებას ახასიათებს არნიშნულს მოკულებს, შეიძლება გარკვეული ასოს სპეციფიკური საშუალებები იქნას გამოყენებული დამატებით იმის რომ მარტის პროცესი იყოს ეფექტიანი და მიზან მიმართული. პირველი სკოლისა მარკაში ძალიან კარგია გამოყენებული აკადემიური თავისუფლების ასაკობრივ თავისუფლების კომპონენტი და მომენტი, რომელიც ფაქტობრივად საერთოდ ასეს იგოს მარკის პროცესზე ალაგებს და ძალიან დაძლევს როგორც სწავლის ასევე სწავლების პროცესს.